ძალიან ცხელ. მოვედი მეგობრებო, მოგესალმებით, როგორ ახართ? რა შვებით, როგორ გიგიტყვით? ესე იგი, ქალაქში ვიყავი გასულ, ხო იცით, ყოველთვის რას დავდივარ ქალაქში, მე. ენამ თუნა გამომიგზავნა რძე, მოხანის პირსელმა, იცით პირსელი მგონი თქვენს, მე არ ვიცოდით სხვათა შორის და რა ვიცი, მგონია რომ ბევრმა არ იცის. ესე იგი ნათლიას, მოხრანის ნათლიას ცოლმა გამომიგზავნა ყველი სულგუნი და რა ვიცი, გაჩვენებს რაც გამომიგზავნეს, მაგრამ მანამდე შევიძინე. ეს ორულარად იქ წვრილმანებში კი მყიდულობდი აქ მაგითი სტილოებს, ესეთებ მაგ კიდე გაუხსნელი მაგ ერთი პაჭკა ეგეთი, მაგრამ არაფრა დამარკოდა. ეს კარგია, კარგად ისრუტავს და კარგად ზმენავს. მერე ვიყიდე ეს, ხო იცით რომ მქონდა 6 ცალი, მე მარტო ის 12 ლიტას გამოცავდი და მეც მინდოდა 12 და ვიყიდე ეს. ჯერ ერთი უნდა მეჩვენებინა თქვენთვის ის კოდე ხედავდედიკო. ისინი ხო იცით მე ვაგროვებ ხოლმე ხორდაკულებზე, ცოტა რამ ვაგროვდება და აი ამებისთვის ვაგროვებ რომ მქონდეს. მოკლედ ესეც არ მქონდა, 6 მქონდა და დავამატე კიდე 6. მოკლედ ეხა 12 კაცის მაქვს. რატომ დამატე? დედიკო 12 მინდოდა. მასინ ჯერ ეკნებოდა. ეს 1. ესეთი კიდე რატომ გიმთარა? ორი, ეხა შავი თავებით. კიდე მინდოდა ეს, რა გახსოვთ? დედიკო, რა ვთქვი მე დედი, დამტოვე ცოტა ხანს. მაქს 6, ეხა მეკნება რა? ყველა მაქს სხვადასხვა ფერი, ანუ წვილებში ოღონდ. ორია. ეს მომიძებნა თორე, ერთი იყო იქ, სადაც დახლზე შავი და მერე ნახა კიდე მეორე. ეს სლავრი შილი შილი ვიყიდე და მითავდა და არ მქონდა. ეს არის დედიკო იქ აქ რა მქონდა და ეხა ეს რაც გამოგვიგზავნეს ეგენია. მეტი მე ფული არა მქონდა, რაც მქონდა ალაში დავხატე, რაც მოვაგროვე ხურდები. ეს არის აქ გავხსნი და გაჩვენებ რა არის. მეთმაცენი დებიან გამოგვიგზავნა. რა? ეკამაც გამოგვიგზავნა. ძალიან დიდი დიდი უღრმესი მადლობა ეკას. მანამდე ერთზეც გამომიგზავნა, ეხა ყველით უღრმესი მადლობა. ყველისთვის მინდა. ხატაპურისთვის. ძალიან მიყვარს ეს ქალი, თქვენ არ იცნობთ. მაგრამ მაგარი ქალია. ძალიან მიყვარს. გოგო მაგარი. სუპერი.
ხრანის ყავს კარგი ნათლია და ნათლიას ცოლ ძალიან მაგარი. მე ამის სახავა ვიცი. ეს რა არის? გაიწიდა დედიკო. რა არის? რა მაგარია? ეს გონი მაყვალი, მაყვალი. მაყვალი ხო? ჩემ დედამთიმა გამომიგზავნა, მაცივაში ვინახავდიო, რომ მე კამპოტი გავაკეთე, მაგრამ არ ვიცი მაცივაში შენახული კამპოტად ვარ გა? ესეც ის არის. ესეც ისაა თან დაშაქრულია. კიდე რა? ერთი რძე. ორი რძე. რძე. კიდე არის. ანც პატარა. აი. 3 ლიტრი. რძე. არის ეს ყველი. ეს ყველი კონტეინერი მჭირდება. ეს რო ჩავიდა. კონტეინერი. კონტეინერი ჩემს ფადე. როგორ ჩავდება ბაბა ძიში ნახავ. რამდენ პარკში? რამდენ პარკში? ეს მგონი ჭყინტი. მგონი ჭყინტი. ნახე. კი. ინტერნეტი. ამინო უნდა გავაკეთა, ეს უკვე გამიხდა გასარეცხი. ესა, ყველის ის აქ. წვენი. დაიცათ ხელი დაიბანო და ჩაიო ყველი. ეკა. მაგარ ვასლი მოგიტანია. ყველა მწვანეა. ის ცოტა ხანი უნდა დავდოდე. ესე იგი, ერთ სამაში ჩავდე. მეორე სამაში. მეორე სამაში. აი, ასაკუნებს მოგიდა. ეს ორია. ეს ორია. მანქანა არის. გასაღები და შეიძლება. ეკო. მანქანა იტალიაში. ეკო. ჩაეტევა. უნდა ჩაფულსო. არეტევა მეგობრებო. უნდა ჩაფულსო. უნდა ჩაფულსო. არეტევა. უნდა ჩაფახორია. ის ამას გადავა. სპინა. ძინა. ესეც ჩაეტევა მგონიაში. ჩადე. კი ეტევა. ჩადო და ფორმასაც მიიღებს. ნახო რა. არა, მარი მინდა პარკი. Let's go Pepe. და დავჩნები ბერკო და გავუკეთებ მარილსაც და ყველაფერს, მაგრამ ჯერწყას გავუკეთებ მე იცი, სერანის პარკში რო იყო, მაგიტო. ჰესი. მაგრამ შევეკეთე ხამე. ყველას გიჩვენეთ კარგი. ეს გუშინებ მოიდო სადაც ვიყავი. აი, ძალიან. სქენი და მაგარია. ესე რომ. დავახარო. დავახარო. არა დედა, გამოვლებ დედიკო და მე დავაყარე. მაგრამ